გადამფრენ ფრინველებზე ნადირობის სეზონი ოფიციალურად დაიწყო. მსურველებმა ნადირობისას თან უნდა იქონიონ გადამფრენი ფრინველის მოპოვებაზე დაწესებული მოსაკრებლის 10 ლარის ოდენობით გადახდის დამადასტურებელი ქვითარი და საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ გაცემული სანადირო იარაღის შენახვისა და ტარების უფლების დამადასტურებელი დოკუმენტი. მოსაკრებლის გადახდა საქართველოს ნებისმიერ ბანკშია შესაძლებელი. ნადირობა დაცული ტერიტორიების გარშემო 500-მეტრიან ზონაში აკრძალულია. ასევე საქართველოს ქალაქების ადმინისტრაციულ საზღვრებსა და ყოფილი ბორჯომისა და ბაკურიანის სატყეო მეურნეობის მთელ ტერიტორიაზე. გადამფრენ ფრინველებზე ნადირობის სეზონი 15 თებერვალს დასრულდება. ველოდებოდით სეზონის გახსნას და აგერ დავიწყეთ კიდევაც ნადირობა. გამოვდივართ ქალაქიდან მოცილებით ადგილებია, სადაც შეიძლება რომ წერზე ვინადიროთ და ჩვენი ნადირობის პირველი ამოცანაა ის, რომ დავბრუნდეთ კარგად კმაყოფილები, ვინადიროთ წერზე ძაღლთან ერთად, რომელიც არის ჩვენი მეგობარი, ამის გარეშე ნადირობა წარმოუდგენელია და ყველაფერს ვაკეთებთ იმისთვის, რომ ძაღლმაც ისიამოვნოს, ჩვენცვის სიამოვნოთ, ნადირობით კმაყოფილები დავბრუნდეთ. რუსთავის ყველაზე ჯარო სკოლას რეაბილიტაცია უტარდება. განათლებისა და მეცნიერების მინისტრი დიმიტრი შაშკინი და ქვემო ქართლის გუბერნატორი დავით კირკიტაძე რუსთავის საჯარო სკოლებში მიმდინარე სარეაბილიტაციო სამუშაოებს გაეცნენ. განათლების სამინისტროს ცნობით საჯარო სკოლების სარემონტო სამუშაოებზე 525,000 ლარი დაიხარჯა. დავით კირკიტაძის განცხადებით, ახალი სასწავლო წლიდან რუსთავის ყველა მოსწავლე გარემონტებულ სკოლაში დაიწყებს სწავლას, რაც უპრეცედენტო ფაქტია. სამინისტროს ცნობით საქართველოს საჯარო სკოლების რეაბილიტაცია სახელმწიფო პრიორიტეტებიდან ერთ-ერთი მთავარია. რუსთავში ყველა სკოლაში ამ წუთისთვის მიმდინარეობს სარეაბილიტაციო სამუშაოები. იმ რესურსებიდან გამომდინარე, რაც ჩვენ გაგვაჩნია, ზოგ სკოლაში კეთდება დერეფანი, ზოგ სკოლაში კეთდება საკლასო ოთახები, მაგრამ ჩვენ თამამად შეგვიძლია ვთქვათ, რომ როდესაც ბავშვები მოვლენ 15 სექტემბერს პირველად სკოლაში, ყველა სკოლაში მათ დახვდება ახალი გარემო, გაუმჯობესებელი გარემო, იმისათვის რომ ისინი მთელი თავისი ყურადღება და თავისი შრომა გადაიტანონ სწავლებაზე და ისწავლონ კარგად. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რათა ჩვენმა მომავალმა თაობამ უფრო კომფორტულ და კარგ გარემოში მიიღოს განათლება. ჩვენ ამისთვის ყველაფერს ვაკეთებთ. რუსთავის 26-ვე სკოლაში მიმდინარეობს სარეაბილიტაციო სამუშაოები 15 სექტემბერს, როდესაც რუსთაველი ბავშვები შეაღებენ სკოლის კარებს, მათ დახვდებათ უკეთესი, უფრო კომფორტული საჯარო სკოლები. ჩვენ ვაწარმოებთ პროცესის მონიტორინგს, რათა ყველაფერი ხარისხიანად და დროულად გაკეთდეს. სარემონტო სამუშაოები უკვე 2 კვირის მანძილზე მიმდინარეობს ქალაქ რუსთავის ყველა სკოლაში და ყველა სკოლამ თავისი პრიორიტეტი დაასახელა. ჩვენი სკოლისთვის პრიორიტეტი იყო სააქტო დარბაზი და მიმდინარეობს სააქტო დარბაზის რეაბილიტაცია. რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანი იყო დღეს ბატონი მინისტრის მობრძანება ჩვენ სკოლაში. მან დაათვარიელა მიმდინარე სარემონტო სამუშაოები. რუსეთის სომხეთში ახალ ატომურ ელექტროსადგურს ააშენებს როსატომის ხელმძღვანელმა სერგეი კირიენკომ და სომხეთის ენერგეტიკისა და ბუნებრივი რესურსების მინისტრმა არმენ მოვსესიანმა პრეზიდენტების დიმიტრი მედვედევისა და სერჟ სარქისიანის თანხლებით სომხეთის ატომური ელექტროსადგურის ახალი ენერგობლოკის მშენებლობაზე შეთანხმებას ხელი უკვე მოაწერეს. 2006 წელს სომხეთის ხელისუფლებამ გამოაცხადა, რომ მოქმედი ატომური ელექტროსადგურის ექსპლუატაციის ვადა 2016 წელს იწურებოდა. ახალი ევროპული სამეზობლო პროგრამის ფარგლებში სომხეთმა ხელი მოაწერა გეგმას, ის მიხედვითაც მოძრაობული სადგურის მაქსიმალურად მოკლევადაში დახურვის ვალდებულება იკისრა. სომხეთის ენერგეტიკის სამინისტროს მონაცემებით ახალი ენერგობლოკის მშენებლობა 5 მილიარდი დოლარი დაჭდება და ის 2011 წლიდან დაიწყება. ირანში პირველი ატომური ელექტროსადგური ამუშავდა. ამასთან დაკავშირებით ბუშერში საზეიმო ღონისძიება გაიმართა, რომელშიც რუსეთის სახელმწიფო კორპორაცია როსატომის ხელმძღვანელი სერგეი კირიენკო და ირანის ვიცე-პრეზიდენტი ალი აკბარ სალეჰიც მონაწილეობდნენ. ბუშერის ატომური ელექტროსადგურის მშენებლობა 1970-იან წლებში დაიწყო. ატომური სადგურის საწვავს რუსეთიდან მიიღებს. რუსეთმა საწვავის პირველი პარტია კი ირანში 2007 წელს შეიტანა. ვირთულ საწვავზე სრულ კონტროლს საერთაშორისო ორგანიზაცია მაგატე სპეციალისტები ახორციელებენ. ირანის ბირთული პროგრამა წლების განმავლობაში ხორციელდებოდა, რაც საერთაშორისო ორგანიზაციების შეშფოთებას იწვევს. ბუშერში სპარსეთის ყურეს სანაპიროზე ირანის ისლამური რესპუბლიკის პირველი ბირთული რეაქტორის ფიზიკური გაშვება განხორციელდა. რეაქტორის ექსპლუატაციაში შესვლა ირანში საზეიმო ცერემონიით დაიწყო, რომელსაც რუსული კორპორაცია როსატომის თავმჯდომარე სერგეი კირიენკო და ირანის ვიცე-პრეზიდენტი
Ali Akbar Salehi estrebodnen. Ceremoniis shemdeg mkharebma press konferentsia gamartes. Sergei Kirienkos ganzkhadebit dghevandeli dghe Iranisa da Rusetis birtuli energetikis sfero spetsialistebistvis gansakutrebulia. Misit mit Busheris birtuli elektrosadguris proekti unikaluria da misi analogi mtsopliyoshi ar arsebobs. Ეს ფაქტი ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რადგან რუსეთმა ირანისთვის წლების წინ მიცემული დაპირება შეასრულა და ახალი ბირთვული ელექტროსადგურის მშენებლობა დაასრულა. Მიგვაჩნია, რომ ნებისმიერ ქვეყანას, რომელიც საერთაშორისო ნორმების შესაბამისად მოქმედებს და მაკატესთან დიალოგის ფარგლებში აწარმოებს ბირთვულ პროგრამას, სრული უფლება აქვს საკუთარი ბირთვული ელექტროსადგური ჰქონდეს. Ირანის ვიცე-პრეზიდენტმა ალი აქბარ სალეჰი 21 აგვისტოს ისტორიული დღე უწოდა. Და ბირთვული ელექტროსადგურის მშენებლობაში გაწეული დახმარებისთვის რუსეთს მადლობა გადაუხადა. Ირანელი ერის სახელით მინდა უღრმესი მადლობა გადაუხადო რუს ხალხს და რუსეთის ხელისუფლებას ირანთან თანამშრომლობის გამო. ეს დღე ირანის ისლამური რესპუბლიკის ისტორიის ერთ-ერთი მთავარი დღე გახდება. Მინდა კიდევ ერთხელ აღვნიშნო, რომ ირანი ბირთვული რეაქტორის ექსპლუატაციას მხოლოდ მშვიდობიანი მიზნებისთვის ახორციელებს და ამით მსოფლიოს არანაირ საფრთხეს არ უქმნის. Წლის ბოლომდე ატომური ელექტროსადგურის სრული დატვირთვით ამოქმედება იგეგმება. Ბუშერის ბირთვული ელექტროსადგურის მშენებლობა 1974 წელს გერმანული კომპანია კრაფტერკის მონაწილეობით დაიწყო, თუმცა 1995 წელს ირანმა გერმანულ კომპანიასთან თანამშრომლობაზე უარი თქვა და ელექტროსადგურის მშენებლობა რუსეთთან ერთად განაგრძო. Bolivia's Treshi Handris, Otta Hutikera Gachinda, that is Hutasiatasi Hectariga, Natkuraris Gamusko, and Shisakan Gebomb Komareo Bagamotskada, Hol Bolivia's President Maria Rumsahandro, Samsa Hormas Hanser Satsinaram, the Gotwit Prinavabis, Arasebo Bisgamo, Missilo Kalizeba Vermortina, the Dahmarabis, Mesobel Cognaps, Argentina, and the Brazilian Mimarta. Bolivia's Treshi Gachinil, its Lieri, Handris Gamoko, and Shisagan Gebomb Komareo Bagamotskade Bulli, Kornis Mashtabit Handris Otta Hutik Erada Pixirta, Androis to Bolivia, she sets Kumatris Nahuari Milioni Hectarigan at Gura. Ყველაზე დიდი საფრთხის ქვეშ ამაზონის დღე იმყოფება. Ხანძარი უკვე ამ ადგილთან ძალიან ახლოს მივიდა. Პუერტო-რიკოს მუნიციპალიტეტიც საფრთხის ქვეშ არის. Სამოქალაქო თავდაცვის დეპარტამენტმა სიტუაციის შეფასება მოახდინა. Სამწუხაროდ ქვეყნის მთავრობა სტიქიას ვერ უმკლავდება. Ჩვენ ძალიან სერიოზული პრობლემა გვაქვს და დახმარება გვესაჭიროება. Bolivia's president Evo Morales აღიარა, რომ Bolivia's სახანძრო სამსახური ხანძარ საწინააღმდეგო თვითმფრინავების არარსებობის გამო ხანძრის ლოკალიზებას ვერ ახერხებს. Ხანძარს ადგილობრივი მოსახლეობა ვედროებით აქრობს. Bolivia's ხელისუფლებამ დახმარებისთვის ტექნოლოგიური თვალსაზრისით უფრო განვითარებულ მეზობლებს არგენტინას და ბრაზილიას მიმართა. Bolivia's დაახლოებით 1/3 Amazonis მდინარის აუზის ფარგლებში მდებარეობს, სადაც ინდიელი ტომები ცხოვრობენ. Სწორედ ამ ადგილას არსებობს საოცარი ფლორა და ფაუნა, რომელიც არ არის შესწავლილი მეცნიერების მიერ. Ეს დედამიწაზე ერთ-ერთი ადგილია, რომელიც გაფუჭებული არ არის ცივილიზაციით. Chinetis provincies Kalak Dandun Shimokhtari Morigit Skaldi do Bishedegat or Mutatiatasi Adamianis evacuatia Gan Horzilda, Skaldi do Bishedegadores Utsatis at Horabili Sahridait, Boradazi and Bulia Electrogadam Semihazebe, Tahupula Bishesaheb Informatia, Seldebatum Sami Adamiani Andrum de Dagarbula di Treba, Chinetis Aldi doba Otsagustos Hames Dites, Osinoptikos Bisvara of the Tsvima Sichuanis, Hebis de Shandunis Provincia Pshitsaris Navaralde. Pakistan's წყალდიდობის შედეგად უსახლკარო დარჩენილი 150,000 მოსახლე საცხოვრებლად მაღალმთიან რეგიონებში გადავიდა. Პროვინცია სინდში განთავსებულ ბანაკებში ამ დროისთვის 600,000 ადამიანი ცხოვრობს. ბანაკებში მაცხოვრებლების თქმით, ხალხი ჰუმანიტარული დახმარების სახით ჩამოსული საკვების მისაღებად ერთმანეთს ებრძვის. Pakistan's წყალდიდობის შედეგად უსახლკარო დარჩენილი 150,000 ადამიანი იძულებული გახდა რომ საცხოვრებლად მაღალმთიან რეგიონებში გადასულიყო. Რადგან სინოპტიკოსების პროგნოზით პაკისტანში წყალდიდობის მეორე ნაკადია მოსალოდნელი. Პროვინცია სინდიში განთავსებულ ბანაკებში ამ დროისთვის 600,000 დაზარალებული ცხოვრობს. მაღალმთიან რეგიონებში მათი ევაკუაციაც უნდა დაიწყოს. ეს ხალხი ბანაკებში საშინელ პირობებში ცხოვრობს. Მათ ელემენტარული ნივთებიც არ გააჩნიათ. ერთ-ერთმა დაზარალებულმა 32 წლის ქალმა ბანაკში ყოველგვარი სამედიცინო დახმარების გარეშე იმშობი არა. Მას იმედი აქვს, რომ მისი პატარა ჩვილი გადარჩება. Მე აქ იმ დროს მომიყვანეთ, როდესაც მშობიარობა დამეწყო. Ჩემი შვილი აქ დაიბადა. Აქ არც ექიმი და არც სოციალური მუშაკი არ იყო, ვისაც ჩემი დახმარება შეეძლოდა სრულიად მარტოვი მშობიარე. Მადლობა ხმარც ახლა ჩემი შვილი კარგად არის.
ბანაკების სხვა მცხოვრებლებიც იქ არსებული ქაოსისა და სასოწარკვეთილების შესახებ ყვებიან. მათ თქმით, აქ ხალხი ჰუმანიტარული დახმარების სახით ჩამოსული საკვების მისაღებად ერთმანეთს ებრძვის. Დედამიწის ბუნებრივი თანამგზავრი მთვარე პატარავდება ასეთი დასკვნა ამერიკელმა მეცნიერებმა საკუთარი აღმოჩენის საფუძველზე გააკეთეს. ასტრონომებმა მთვარეზე უკვე დიდი ხანია რაც არ მონაქნები შენიშნეს, რომელიც სხვადასხვა ადგილზე რამდენიმე კილომეტრზეა გადაჭიმული. საუბარია 10 მეტრამდე სიმაღლის კლდოვან წამონაზარდებზე. მეცნიერები მიიჩნევენ, რომ პროცესი, რომელმაც მთვარის მსხვრევა გამოიწვია, გლობალური მასშტაბის არის. ამერიკელი მეცნიერები მიიჩნევენ, რომ გაციების შედეგად თანამგზავრის ბირთვი მოცულობაში შემცირდა, რამაც მისი ზედაპირის შემცირებაც გამოიწვია.